სასპორტო სკოლების განვითარების ცენტრის ცნობილებს გადაეცათ სპორტულები სხვადასხვა ფერის და დიზაინის დღეის მდგომარეობით ნებისმიერი სპორტის სახეობას ყველა მსხვილს აბსოლუტურად გააჩნია საკუთარი ფორმა, საკუთარი უნიფორმა, სადაც არის დატანილი ჩვენი რუსთავის სპორტის სამსახურის ლოგო. ძალიან მოსაწონი არის ეს ჩვენი სპორტსკოლის აი ესეთი ამბავი, იმიტომ რომ ამ ბოლო 10-15 წლის განმავლობაში საერთოდ არ ყოფილა სპორტსკოლაში ასეთი რაღაცა. ეს მართლა ნამდვილად სტიმულია ყველა მწვრთნელისთვის.